თქვენო უდიდებულესობაო პრეზიდენტო პუტინო და ვინ გვიგდია მიშელი. პროდასავლურობაში შეჯიბრიდან კრემლის ლაქიობაში ჩემპიონატამდე. ღარიბაშვილმა აფხაზი და ოსი ახალგაზრდები ქართულ ტელევიზიებს უყურებენ და რომლებიც კრიზისებს და შეთქმულებებს იგონებენ და ამიტომ არ იხედებიან აკეთო. ეხნეთა ისინი მართლა ქართულს რამეს უყურებენ, მაგრამ ვინც უყურებს, ანუ ქართველი ახალგაზრდობა რა აზრზეა ღარიბაშვილის შექმნილ გარემოზე, ამას თავად ამ ახალგაზრდებისგან მოვისმენთ, რომლებმაც რამდენიმე დღის წინ მერაბ კოსტავას სახლიდან გააკეთეს განაცხადი. ნიკოლოზ ფარულავა, მარიამ შუშანია და ირაკლი ფავლენიშვილი შემოგვიერთებიან სულ რამდენიმე წუთში. მანამდე კი მოკლე მოსაზრება მათ შორის ღარიბაშვილის დღევანდელ განცხადებაზე და წერილზე, რომელიც პუტინისადმი აფრინეს საქართველოდან. რომელიც ასე იწყებოდა: თქვენო უდიდებულესობა, ბატონო პრეზიდენტო. ასე მიმართა პატრიოტთა ალიანსის 42-კაციანმა დელეგაციამ ოკუპანტი ქვეყნის პირველ პირს. ნატოს წრთნებისგან გათავისუფლების, სამხედრო ნეიტრალიტეტის, უსაფრთხოების დაცვისა და მედიის, ეკონომიკის და კულტურის სფეროებში აქტიური თანამშრომლობის უმორჩილესი თხოვნით. აქამდეც მივედით. თუ დღემდე ქართულ პოლიტიკაში ძალაუფლებისთვის, თვითდამკვიდრებისთვის, თუ გავლენების გაფართოვებისთვის ერთმანეთს პროდასავლური და ლიბერალური დემოკრატიის მომხრე პოლიტიკური ძალები ეჯიბრებოდნენ და თავს ბრიუსელსა თუ ვაშინგტონს აწონებდნენ, დღეს უკვე პოლიტიკურ ძალებს შორის კონკურსი შავრაზმულობაში, ძალადობაში, სიძულვილის ბრქვევაში და ღიად პრორუსული განწყობების დემონსტრირებაში მიმდინარეობს. პრიზი კი ვლადიმერ ვლადიმერიძის ფავორიტის სტატუსის მოპოვებაა. საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი ამ საკითხზე დუმილს არჩევს. რუსული პოლიტიკითა და ოკუპაციით გამოწვეული პრობლემების სათავეთ კი ლიბერალურ ოპოზიციას და კრიტიკულ მედიას ასახებს. მოდით ერთი წამი დავფიქრდე, თუ რას ხედავს აფხაზი ახალგაზრდა, ან ოსი ახალგაზრდა, როცა გადართავს და უყურებს ქართულ არქივს, სატელევიზიო გადაცემებს. ყოველდღიურ რეჟიმში ხედავენ, უსმენენ ძალადობის რიტორიკას, ღვარდს, შუღლს, ბოროტებას პირდაპირ უნდა ითქვას და მშუღლის გაღვივებას. ჩვენ შიგნით არავითარი დისკურსი, არავითარი დღის წესრიგი არ არსებობს, მე გულისხმობ უმეტესობას სატელევიზიო არქივის და პოლიტიკოსების, პოლიტიკურ პარტიების, ქვეყნის მომავალთან დაკავშირებით. მთელი საზოგადოება სურთ, მათ სურთ, რომ დააზომბირონ, ამ სიტყვას ვიხმარდი, ამ ყოველდღიური ხელოვნურად შექმნილი კრიზისებით, საბოტაჟით, შანტაჟით და შეთქმულებების დადგმით საკუთარი ხალხის და საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. ბატონო პრემიერობის როლის შემსრულებელო, თქვენ მართალი ხართ. საქართველოში ყოველდღიურ რეჟიმში ვხედავთ არამარტო ძალადობრივ რიტორიკას, არამედ მის შედეგად გამოწვეულ ძალადობასაც, ღვარცს, შუღლს, სიძულვილის ენას, საბოტაჟსა და შანტაჟს. ყოველდღიურ რეჟიმში მარტო კი არ ვხედავთ უმძიმეს კრიზისს, არამედ ვცხოვრობთ კრიზისში, რომელიც უკვე ყველა სფეროშია. კრიზისია პოლიტიკაში, კრიზისია უსაფრთხოებაში, კრიზისია ეკონომიკაში, კრიზისია ჯანდაცვის სექტორში, კრიზისია კულტურაშიც, კრიზისია ყველგან და ამ კრიზისის ძალადობის, სიძულვილის, ღვარძლის, შუღლის და ბოროტების კლიმატის უკან თქვენ, ქართული ოცნების სხვა ლიდერები და რაც თავარია ბიძინა ივანიშვილი დღეს. ოსი და აფხაზი ახალგაზრდები, რომ ქართულ არხებს სამწუხაროდ საერთოდ არ და ვერ უყურებენ, ალბათ არიცით და არც გეუბნებიან. მაგრამ ქართველ ახალგაზრდობას, რომ თქვენს მიერვე შექმნილი ქაოსისა და უპერსპექტივობის ატმოსფეროს გამო ცალი თვალი ქვეყნიდან გაქცევაზე აქვს, ეს კი სამწუხარო ჭეშმარიტება. არც ის არის პრობლემა თურმე, რომ ჩვენი მთავარი დაწლეულების განმავლობაში ყველაზე ერთგული და თავდადებული მოკავშირეები, ბალტიისპირეთის ქვეყნები, ღარიბაშვილს ვიზიტზე უარს ეუბნებიან. არც სტალინში, არც რიგაში და არც ვილნიუსში აღარავინ აპირებს თვალის დახუჭვას წარე სიმართლეზე. როგორც ცემენ პრემიერის წაკეზებით რუსეთთან ღიად დაკავშირებული ექსტრემისტული ჯგუფების ჟურნალისტებს, როგორ ურცხვა და უცერემონიო დარღვევს ოცნება მიშელის შეთანხმებას, მისი მოკავშირე პარტია კი პუტინს მუხლებზე უდგება და დახმარებას თხოვს. თუ ოცნება 19 აპრილის შეთანხმებას და ცივილიზებული პოლიტიკის თამაშის წესებს არ დაუბრუნდება, ხვალდაზე კი ევროკავშირის არაერთი ქვეყანა და ამერიკის შეერთებული შტატებიც მიაწებებს ივანიშვილის ხელისუფლებას კეთროვანის სტატუსს. შემდეგ კი სანქციებს.
რა ჩვენ ქვეყნის საერთაშორისო იზოლაციას, ისე რაც დანგრეული ეკონომიკის საბოლოო ჩამოშლას, ნახევრად ცარიელი მაცივრის ბოლომდე დაცარიელებას და ბევრისთვის შიმშილით სიკვდილს ნიშნავს. კათობინ მეს გონიათ, რომ ამაზე ივანიშვილი დარდობს ან ხვალმეტად იდარდებს, ძალიან ცდებით. ხელისუფლებაში დარჩენის შემთხვევაში ოცნება სიამოვნები და ოფიციალურად ჩაერთვება პუტინის ფავორიტი ძალების პოლიტიკურ კონკურსში. და ნეიტრალიტეტისა და დასავლეთის გავლენებისგან დაცვის უმორჩილესი თხოვნით უკვე თავად მიმართავს მის უდიდებულესობას პრეზიდენტ პუტინს.